მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს, რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. გაითვალისწინებს თუ არა დასავლეთი საქართველოს როგორც წამყვან რეფორმატორ ქვეყანად, სექტორული და ევროპული ინტეგრაციის კუთხით, რაც ნიშნავს ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირში გაწევრების განაცხადის გაკეთება, რა გზა უნდა გაიაროს ქვეყანამ კანდიდატობიდან წევრობამდე და რა სარგებელი და შესაძლებლობები აქვს ევროკავშირთან თანამშრომლობას. ნახოთ თეო ფუტკარაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საქართველო ევროკავშირის გადაწყვეტილებას ელოდება, ჯერჯერობით გაურკვეველია მიიღებს თუ არა დასავლეთი ჩვენს ქვეყანას ევროპულ ოჯახში. კანდიდატის სტატუსი ნიშნავს იმას, რომ ქვეყანას ეხსნება ახალი შესაძლებლობები, როგორიცაა წვდომა ახალ ფონდებთან და დახმარების სხვადასხვა ინსტრუმენტებთან, რაც თავისთავად გულისხმობს დასავლურ სტანდარტებთან, საკანონმდებლო და ინსტიტუციურ დონეზე დაახლოებას. თუმცა აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის წევრობის სტატუსის მიღებამდეც და შემდეგაც აუცილებლად ბელია ხელისუფლების რეალური ქმედებები ქვეყანაში დემოკრატიული რეფორმების გატარების კუთხით და რომ განაცხადი განაცხადად არ უნდა დარჩეს. ნებისმიერი შემდგომი ეტაპი გულისხმობს ამ თუ იმ ქვეყანაში, მათ შორის კანდიდატ ქვეყანაში, ამ ღირებულებების მიმართ სწორ დამოკიდებულებას. ეს გამოიხატება როგორც რეფორმებში, ამა თუ იმ მიმართულებით, მართლმსაჯულების მიმართულებით, მედიის თავისუფლების მიმართულებით, ეკონომიკური, ასე ვთქვათ, თანხმედრის მიმართულებით და ასე შემდეგ. ანუ მთავარი ამ პროცესში არის, რომ საქართველომ გააგრძელოს ან და გადადგას ნაბიჯები, რომლებიც ღირებულებით დაახლოებს ჩვენ ქვეყანას დასავლეთთან. იმ შემთხვევაში, თუ კი ქვეყანა კანდიდატის სტატუსს მიიღებს, დაიწყება მოლაპარაკებები გაწევრიანების შესახებ, რასაც ევროკავშირის საბჭოს, ანუ 27 წევრი ქვეყნის თანხმობა სჭირდება. მოლაპარაკებების შინაარსის ამსახველი დოკუმენტი 35 თავს მოიცავს, რაც გულისხმობს მართლმსაჯულების, დემოკრატიის, კანონის უზენაესობის, ადამიანის უფლებების, ასევე სექტორულ თავებს, როგორიცაა გარემოს დაცვა, სოფლის მეურნეობა, ინტელექტუალური საკუთრება და სხვა. ამ ყველაფრის შემდეგ კი სრულდება მოლაპარაკებები და ქვეყანა წერს ხელს გაწევრიანების შეთანხმებას. ეს იმას ნიშნავს, რომ მოლაპარაკებების მაგიდასთან ჩნდება ერთი ადგილი და დროშა დამკვირვებლის სტატუსით ევროკავშირის ინსტიტუტების სამუშაო პროცესში, თუმცა გადაწყვეტილების უფლების გარეშე. პარალელურად იგზავნება გაწევრიანების შეთანხმება ევროკავშირის წევრ ქვეყნებში იმისათვის, როცა ამ ქვეყნების საკანონმდებლო ორგანოებმა მოახდინონ ამ შეთანხმების რატიფიცირება, ასევე აუცილებელია ევროპარლამენტის თანხმობა, მხარდაჭერა და ერთ-ერთი მთავარი ძირითადი კრიტერიუმი ეს არის, რომ თავად ამ ქვეყანას აუცილებლად მოეთხოვება, რომ ჩაატაროს, ორგანიზება გაუწიოს რეფერენდუმს და ამ რეფერენდუმში მოსახლეობამ უნდა დაუჭიროს მხარი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას. სწორედ ყველა ამ პროცედურული ნაბიჯის დასრულების შემდეგ სიმბოლურად ინიშნება თარიღი და ქვეყანა ოფიციალურად ამ დღეს ხდება ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. ვიდრე ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის წევრი გახდება, მანამდე დადებითად უნდა შეფასდეს განაცხადი კანდიდატის სტატუსის მიღებაზე. თუ კი პროცესები გეგმის მიხედვით ჩაივლის, საქართველოს შეძლებს ისარგებლოს ევროკავშირის სიკეთეებით და იყოს ევროპული ქოლგის ქვეშ, რაც აისახება იმაში, რომ გაიზარდება პენსია, ევროკავშირი დააფინანსებს პირველადი ჯანდაცვის სექტორს, დაფინანსდება განათლების სექტორიც, 60-დან 80%-მდე მოიმატებს ინფრასტრუქტურის ბიუჯეტი, ქვეყანაში განხორციელდება საიმედო და მყარი ევროპული ინვესტიციები. ეს ყოველივე გაზრდის და განავითარებს ტურიზმსა და სოფლის მეურნეობასაც. უმთავრესი პლუსი კი ისაა, რომ სტატუსის მქონე ქვეყანას ევროკავშირის სასამართლოსა და მართლმსაჯულების კუთხით არსებული ხარვეზების აღმოფხვრაში დაეხმარება. ეს სტატუს მიიჭება გარდა იმისა, რომ გვანიჭებს, თქვა რა, ვალდებულებებსაც გვაკისრებს და ეს აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ქვეყანა, როგორც საზოგადოება გავიზარდოთ, უფრო მეტი სარგებელი მოაქვს. ჩვენი მიზანი როგორც საზოგადოების, როგორც ქვეყნის უნდა იყოს ეს პროცესი გავიაროთ, რაც შეიძლება სრულყოფილად. ანუ ეს პროცესი გულისხმობს, იმიტომ იწელება დროში, რომ ჩვენ არ ვართ მზად ამ წევრობისთვის. პროცესი გულისხმობს ბევრ რეფორმას ყველა ინსტიტუციაში, სხვადასხვა სისტემაში, მართლმსაჯულების სისტემაში, ხო? იგივე უკვე სასამართლო რეფორმა, იგივე პოლიტიკური კულტურის გაუმჯობესებას. ჩვენთვის ბუნებრივი და ყველაზე კარგი გამოსავალი არის ახლა ფორსირებულად ევროკავშირმა დასავლეთმა დაიწყოს ჩვენზე, ანუ ამ იმ სიკეთეების თუნდაც ცოდნის გაზიარება, თუნდაც ამ პროფესიონალიზმის გაზიარება, რაც არის ევროპაში.
Европис мхридан, квекнестуис так исребули валдебулебебис шесрулебис хангрзилиоба, тавад сахамципозе икнеба дамокидебули. Сакартвело мунда ихелмзуганелос им квекнебис камуцтилебит ромлебмац, еврокавшири стандартептан даахлоеба умоклес троши шецлес. Ам колаприс катуалистинебит, сакартвело сакс уникалури шанси да картулоцнебас учндеба шесадзлеблоба, кахте сам историули процессис цармартвели. Сакартвело ихо колотис мудмивад, тес агиаребули, колотис ихо эртерти моцинаве квекан агмусалотис партнер Рубискуякнепшорис, матчорис, ай ассоциребис триос парглевшиц, Молдова сада Украина стандартат. Тумца болотелепши сакартвелос мдгомареоба, сакмаут гауареста, сторет политикури институтебис функционеребис туалсазрисит. Амито дгес ис критика рац момдинареос еврокавширискан, европарламентис да свадасва институтебисаган гасатуалиснебели ихо сакартвелос тавробис миер. Дгес мимдинаре процессеби рац конда дакавширебулия сакартвелос тавробастан. Имиторо тавроба арис пирвели рикши пасухускебели политикис канхорцелебазе. Хом тавроба арис пасухускебели ассоциребис шетанхобис шесрулебазе, тавроба ихо пасухускебели ам политикис ханхорцелебазе да пасухускебело сакартвелос тавробас экисреба. Имиствуис, ром квеканам шедзлос шиабиджос еврокавширши. Моитхвебеба чаатарос референдуми да еврокавширис цевробас мосахлеобам унда даучирос мхари. Сцоред ам процедурабис гавла моуцевс чвенс квеканас имиствуис, ром гахтес европули оджахис срулуплебиани цеври. Шегахсенебт 2022 წლის 3 მარტს საქართველომ გააკეთა განაცხადი ევროკავშირში წევრობასთან დაკავშირებით, რაც კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია ევროპული ინტეგრაციის გზაზე.